გამოყენებითი კვლევების კომპანიამ სასამართლოს მომსახურების ხარისხი შეამოწმა. კვლევა ევროპის საბჭოს საქართველოს ოფისისა და საქართველოს უზენაესი სასამართლოს დაფინანსებით ჩატარდა. საკუთარ დაფინანსებულ პროექტში სასამართლოს 85%-იანი ნდობა აქვს. ექსპერტებს მოსამართლეების მიმართ ნდობა და სასამართლოს მომსახურების ხარისხი უნდა გამოეკვლიათ. სასამართლოს მომსახურების ხარისხის კვლევა საქართველოს 6 ქალაქში ჩატარდა. სულ 211 ადამიანი გამოიკითხა. შემთხვევით შერჩევით მიდიოდნენ ჩვენი რესპონდენტები რომელიმე მოქალაქესთან, რომელიც იყო სასამართლოს შენობაში, რაღაც გარკვეულ საქმეზე მისული, იყო თქვათ ან სასამართლო დარბაზიდან უკვე გამოსული, ან საინფორმაციო ჯიხურთან იყო მისული და ვერ იქიდან მოდიოდა და მათ სთხოვდნენ გაეცათ კითხვებზე პასუხი. კვლევის მიხედვით, რომელიც საქართველოს უზენაესი სასამართლოს შეკვეთით მომზადდა, გამოკითხულთა 85% სასამართლოს ენდობა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კოტე კუბლაშვილი შედეგებით კმაყოფილია. შედეგებს, მეგონი, ყველა უნდა ენდოს, იმიტომ რომ ჯერ ერთი პირველ რიგში ეს კვლევა ჩატარებულია ნეიტრალური დამკვირვებლის, ევროპის საბჭოს წარმომადგენლობის მიერ, მათი მეთოდოლოგიით, იმ მეთოდოლოგიით, რითაც ევროპის საბჭოს წევრ ყველა ქვეყანაში ატარებენ ესეთ კვლევებს. სასამართლოს სანდოობასთან დაკავშირებით სხვა შეხედულება აქვთ ადვოკატებს. ერთი წლის წინ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარემ 300 ადვოკატი გამოკითხა. აღმოჩნდა, რომ მათი 98% სასამართლოს არ ენდობა. ადვოკატთა კორპუსი, ვინც ამ სასამართლოს უყურა, ეს არის 7 წლიანი მონაგარი სააკაშვილის, ან დემოკრატიის შუქურას, როგორც მას ეძახიან და როგორც მე მას ვეძახი, ჰიტლერის სასამართლო, რომელმაც გაანადგურა სამართლიანების შეგრძნება ამ ქვეყანაში. ენდობა თუ არა საზოგადოება სასამართლოს? ეს შეკითხვა მოქალაქეებს ქუჩაში დაუსვით. ანა, მაინტერესებს, ენდობით თუ არა სასამართლოს? არა, ერთი წუთითაც არა. არა. სასამართლოს მომსახურების ხარისხის კვლევის შედეგები საქართველოში არსებულ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას გადაეგზავნება. საქართველოს უზენაესი სასამართლო კვლევის ჩატარებას ყოველწლიურად გეგმავს.